გზაზე დგაფარი. ჩვენთან არის ღმერთი. ყოველი ადამიანის, ყოველი წმინდანის სოთი მთავარი გეზი, მთავარი ის გარდა რწმენისა, გარდა დიდი სიყვარულისა, მუდამ იყო დიდი თავმდაბლობა. მუდამ იყო ის, რომ წმინდანი არადროს არ განიკითხავდა ცხვრის ცოდვებს, არამედ მხოლოდ ტიროდა თავის ცოდვებზე. უმეცი სინანული პეტრე მოციქულისა, ცრემლი მარიამ მაგდალინელის აღსარება ავაზაკისა, რომელმაც შეინანა, რომელმაც იესოში შეიცნო ქრისტე, აღიარა იგი მესიად, ილოცა მის წინაშე, ანუ დაელაპარაკა, ლოცვა ეს არის ღმერთთან ლაპარაკი და სთხოვა მომიხსენე, ოდეს მოხვიდეს უფევითა შენთა და სწორედ ეს მონანული ავაზაკი გახდა ის პირველი ადამიანი, არ რომელიმე დიდი წინასწარმეტყველი, რომელიმე მოციქული, თუნდაც რომ მოციქულთა თავი პეტრე თუ პავლე, არამედ ის ადამიანი, რომელმაც შეინანა. აი რამდენად მნიშვნელოვანია სინანული ჩვენი სულის ცხონების საქმეში. ამიტომ ქრისტეს ხშირად წმინდა მამები მონანულთა ღმერთსაც უწოდებენ ხოლმე და ამიტომ მოგუწოდებს უფალი შეინანე რამე თუ მოახლოებულ არს სასუფეველი ცათა. ჩვენ ყოველდღიურად ვცულობთ და ვკითხულობთ მამაო ჩვენოს, სადაც ნათქვამია და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. ეს სიტყვები განსაკუთრებულია. ესე იგი ჩვენი გადარჩენა ბევრად არის დამოკიდებული იმაზე, გაგოჩნია თუ არა უნარი შენდობისა, ცოდვათა მიტევებისა. ვის უნდა შეუნდოთ, ან ვინ უნდა შეგვინდოს. ყოველ ადამიანს, ვისთვისაც რაღაც ცუდი გითქვამს, ცუდი გაგიკეთებია, ან თუნდაც გიფიქრია, შენდობა უნდა სთხოვა. ამიტომ შეუდგა ქრისტე თავისი ამქვეყნიური მიწიური ცხოვრების აღსრულებას სწორედ სინანულის ქადაგებით. შეინანეთ რამე თუ მოახლოებულ არს სასუფეველი ცათა. ამავე სიტყვებით შეუდგა თავისი ქადაგებული მოღვაწეობის აღსრულებას უდიდესი წინასწარმეტყველი, წინამორბედი იესო ქრისტესი, იოანე ნათლისმცემელი. შეინანეთ რამე თუ მოახლოებულ არს სასუფეველი ცათა, რადგან სინანულის გარეშე შეუძლებელია ადამიანის გულში შევიდეს უფალი და დამკვიდრდეს, შეუძლებელია ადამიანის გამხდობა, შეუძლებელია ადამიანი მიემსგავსოს ღმერთს. ამიტომ ამზადებდნენ მოციქულები, რომელთაც მოუწოდა ქრისტემ, როდესაც წახვალ სინანული იქადაგებო, აი პირველი დისკენაც მოუწოდა სინანულის ქადაგება, ადამიანებს აქვს დღეს ცოდვები და არა აქვს სინანული. თვით ჩვენს კი, რომლებიც მეტანეებში ვართ, მუღდრეკებს ვაკეთებთ, ხო, ლოცულობ, აღსარებას ვამბობთ, ვეზიარებით, თვითონ ჩვენს კი მოდით ვაღიაროთ, არა გვაქვს ის სინანული, რომელიც ჩვენ გვინდა რომ გქონდეს. ხომასია, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ადამიანები, რომლებიც ყოველივე ამის გარეშე ცხოვრობენ, რომლებიც ეკლესიის გარეშე ცხოვრობენ, რამდენად გაქოებული უნდა იყოს მათი გულები. წმინდა ეკლესია მოგვიწოდებს იმათად შევურიგდეთ, ვინ ჩვენ გაგვიკეთა ცუდი. ეს საოცარი დღე პირველი საუკუნეებიდან იქნა დაწესებული ეგვიპტის უდაბნოში. დიდი მარხვის წინ ეგვიპტელი ბერები ერთად იკრიბებოდნენ, ერთმანეთს შენდობას თხოვდნენ. შემდეგ აღდგომის საგალობლებით შორდებოდნენ ურთიერთს და გადიოდნენ უდაბნოში, სადაც მთელ დიდ მარხვას ლოცვასა და დიდ მოღვაწეობაში ატარებდნენ. აღდგომის საგალობლებს ისინი იმიტომ გალობდნენ, რომ არ იყვნენ დარწმუნებულნი, ცოცხლები დაბრუნდებოდნენ თუ არა დღესასწაულზე. ასეთია ჩვენი ცხოვრებაც. არ ვიცით, როდის წარუდგებით საიქიო კარიბჭის წინაში. უფალმა მოგვიწვია,
რათა დავინახოთ ჩვენი ცოდვები და განთავისუფლდეთ მისგან. ერთადერთი გზა გადარჩენისა ეს არის ხედვა და განცდა თვისთა ცოდვათა. და არა მარტო ხედვა და განცდა, არამედ სურვილი გამოსწორებისა. შეიძლება ადამიანმა კიდევ დაუშვას შეცდომები, გაიმეოროს ძველი ცოდვები, მაგრამ ყოვლად მოწყალე უფალმა იცის ჩვენი ბუნება. იმდენად მოწყალეა, იმდენად განუსაზღვრელია მისი სიყვარული, რომ გამოსწორების ამ სურვილსაც კი იწყნარებს, როგორც უკვე აღსრულებულ საქმეს. დღეს ყველამ ღრმად უნდა ჩავიხედოთ საკუთარ სულში. ადამიანი იმისათვის ცხოვრობს, რომ შემდეგ სასუფეველის მკვიდრი გახდეს. ცხოვრება წუთისოფელია. ესაა მუდმივი განსაცდელი. გამოცდა ადამიანისა და იგი ისე უნდა განვლოთ, რომ სასუფეველის მკვიდრი გავხდეთ. ამავე დროს ბიბლიაში ვკითხულობთ, რომ არაწმინდა ვერ შევა სასუფეველში. ესე იგი დგას კითხვა, ნუ თუ ყველა დაიღუპება? არა. აღსარება სულიერი განწმენდა გადაარჩენს იმას, ვისაც გააჩნია ჭეშმარიტი სარწმუნოება, სიყვარული და თავმდაბლობა. თქვენ იცით, რომ ამ პარტავნებამ დაღუპა ანგელოზი და ანგელოზი იქცა ეშმაკად. ამ პარტავნებისა გამო ადამი და ევა იყო განდევნილი სამოთხიდან. აი ამიტომ და წმინდა მამები ამბობენ, რომ ყველაზე მძიმე ცოდვა არის ამ პარტავნება. და ზოგიერთი წმინდა მამა ამბობს, რომ ერთადერთი, ვისაც შეუძლია განკურნება ადამიანის, რომელიც შეპყრობილია ამ პარტავნებით, მხოლოდ წმინდა სამებას შეუძლია. არავის არ შეუძლია მეც. ძალიან ძნელია, როცა ადამიანი, ვისთვისაც სიცოცხლესაც გაიღებდი, უეცრად გიღალატებს. სიკეთისაწილ ბოროტებას გაგიკეთებს. სწორედ ესაა მოწოდება ღვთისა, რომ ადამიანმა საკუთარ თავს ძლიოს. უფალი ბრძანებს, შეიყვარე მტერი შენი. ამის სანაცვლოდ კი ხშირად მოგვისმენია, როგორ შეიძლება მტერი შეიყვარო, ეს წარმოუდგენელია. ფიქრობ, ამ პროცესს აქვს საფეხურები. პირველი საფეხური არის ლოცვა შენი მტრისათვის. ღვთის მადლით ეს ლოცვა მას მოაქცევს. ამიტომ თქვენ და სრულიად საქართველოს ეძლევა ლოცვა კურთხევა ჩვენც, თქვენც, მეც, რომ ვილოცოთ მათთვის, ვინც მტრობს საქართველოს. ზოგიერთს გონია, თითქოს თავმდაბლობა ეს არის რაღაც დამცირება ადამიანის, ეს პირიქით ამაღლება. როგორც ამბობს უფალი, ვისაც უნდა დიდი იყოსო, ყველასათვის იყავი მონა. და კიდევ სხვა ადგილას წერია, რომ ღმერთი ამ პარტავანთა შემოსრავს, ხოლო თავმდაბალთა მიანიჭებს მადლსა. აი მე განსაკუთრებით ხაზს უსვამ აი ამ პარტავნებას და თავმდაბლობას, იმიტომ რომ ჩვენ ქართველი ხალხი ამ პარტავანი ვართ. ჩვენ ეს ნაკლი გვაქვს და ღმერთმა შეგვინდოს და გვაპატიოს ეს ცოდვა. ამიტომ დღეს ხშირად ადამიანებს
როდესაც მათი ყველაზე საყვარელი ადამიანები იტანჯებიან ხოლმე, თანალმობა არ აქვს, თანატანჯვა არ აქვს, ცრემლები არ აქვს. მე-20 საუკუნის დასაწყისში გაჩნდა ესეთი უცნაური დაავადება, ცნობილი ფრანგი ფსიქიატრი გახლდათ პიერ ჟანე და მას აქვს თავის ერთ-ერთ ნაშრომში ასეთი რამ უწერია, რომ საოცარი დაავადება გაჩნდა, რომ ჩემთან მოდიანო პაციენტებიო, ქალები, კაცები იგულისხმება და მეუბნებიანო, რომ აი ტირილი გვინდაო, როცა საჭიროა და ცრემლები არ მოგდის. იგი ცრემლები იმდენად გაქვავებულია ადამიანის გული ცოდვებისაგან. და აი როდესაც გაცოცხლდება გული, გაალღვება გული, უგრძნობლობიდან გრძნობიარედ იქცევა, აი როდესაც პირველი ცრემლი მოგეწურება და როგორც კოკის პირველი წვიმა ისე წამოვა ცრემლები, აი ამ ცრემლებით როგორც ზეციური ნამით ისე განიწმინდება ცოდვებისაგან ადამიანის გული. ამიტომ იყო რომ წმინდა მამები ბევრს ტიროდნენ. ჩვენ გვიყვირს, როდესაც ვკითხულობთ ხოლმე, რა ატირებდათ მათ? აი ჩვენ წლები გადის და ცრემლი არ მოგვიწურება. არც გულიდან და არც თვალთაგან. და უდიდესი წმინდა მამები, როდესაც ვკითხულობთ ხოლმე, მათ ცხოვრებებს გვიყვირს ხელსაქმის წინ, მაგალითად ერთ-ერთი დიდი წმინდა მამა დაიფენდა ხოლმე არსენ დიდი დაიფენდა ხოლმე ცხვირსახურს. იმიტომ რომ ბევრი ცრემლი მოსდიოდა. რატომ ხონდა მას ეს ცრემლები? ანტონი დიდი ეს დიდი მოღვაწე მივიდა ერთ-ერთ მონასტერში და მერებმა სთხოვეს, რომ ქადაგება გითხარიო. მე რა უნდა გითხრათო, მამა ანტონი ეგვიპტის უდაბნოში მოღვაწეობდა, თქვენ იცით, მე რა უნდა გითხრათ ცოდვილმაო, ყველაზე მეტად ცოდვილმაო. მოდით და დავიწყოთ ტირილი ჩვენი ცოდვებისა გამო. აი ეს იყო მთელი ქადაგება და მთელი მონასტერი ტიროდა თავის ცოდვებზე. იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ საკუთარ ცოდვებს, განიცდიდნენ საკუთარ ცოდვებს, ამ ცოდვათა სისაზარლეს. ადამიანი რაც უფრო მეტ ნათელში შედის, რაც უფრო მეტად უახლოვდება უფალს, მით უფრო მეტად ხედავს, რამდენად დაცემულია იგი ცოდვებით, რამდენად შორს არის იგი ღვთისაგან, ხედავს და განიცდის ყოველივე ამას და ასეთი ადამიანი უკვე ვეღარ ხედავს მეორე ადამიანის ცოდვებს და თუ ხედავს ჩვენსავით კი არ განიკითხავს, არამედ თანაულმობს და თანაუგრძნობს, რადგან მან იცის უკვე რამდენად უძლურია, რამდენად სუსტია ადამიანი. შენ ხომ სუსტი ხარ, როდესაც ცოდვით ეცემი, ისიც ასეთივე სუსტია. ამიტომ უფალი გვეუბნება, უფალი მოგვიწოდებს არა იმ ადამიანების განკითხვისკენ, რომლებიც ცოდავენ, არამედ საკუთარი თავის განკითხვისაკენ. საკუთარი თავი უნდა განვიკითხოთ. რაც უფრო მკაცრად განვიკითხავთ ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდვების გამო საკუთარ თავს, მით უფრო მსუბუქი იქნება ჩვენი განკითხვა საშინელ სამჟავროზე და ადამიანი, რომელიც უმოწყალო იქნება სხვა ადამიანების მიმართ და განეკითხავს სხვებს და არა საკუთარ თავს, ასევე უმოწყალო იქნება მისი განკითხვა საშინელ სამჟავროზე. ამიტომ უფალი იმპერატიული ტონით, თუ შეიძლება ასე ვთქვას, გვიწესებს ცნებას. ნუ განიკითხავ, ეს არის კანონი ღმერთის მიერ მოცემული და ვინც ამ კანონს არღვევს, იგი სოდავს არა მარტო ადამიანის წინაშე, ვისაც განიკითხავს, არამედ ღვთის წინაშე, ვინც ეს კანონი მოგცა. ნუ განიკითხავ. რაითა არა განიკითხე. და რა საზომითაც გავზომავთ მეორე ადამიანის ცოდვებს, სისუსტეებს, იმავე საზომით გაზომავს უფალი ჩვენს ცოდვებს. აი უკვე 25 წელია ღვთის განგებით უფლისაგან ვარ დადგენილი ამ ძალიან მძიმე თანამდებობაზე. ხშირად ყოფილა შემთხვევა, როცა მინდოდა დავხმარებოდი ამა თუ იმ ადამიანს, ვინც არ დგას ჭეშმარიტების გზაზე და გადამერჩინა იგი. მაგრამ ვერ შევძელი ეს.
ვერ შევძელი იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალა არ მყოფნიდა და არ მყოფნის უფრო მეტი სულიერი ძალა უნდა მქონდეს მეორე ის რომ ადამიანს თავადაც უნდა ჰქონდეს სურვილი გადარჩენისა ლოცვაში წერია არ არის კაცი რომელიც ცხონდეს და არას ცოდოს პავლე მოციქული ამბობს ცოდვილთაგან პირველი მე ვარო და მე რა მეთქმის სრულიად საქართველოში ყველა ქართველთაგან ყველაზე ცოდვილი მე ვარ ამიტომ გთხოვთ შენდობასა და პატიებას ცოდვათა ჩემთა გამო შემინდეთ და მაპატიეთ ჩემი ცოდვები წმინდა იოანე ოქროპერი ერთ დიდებულ ისევე როგორც მრავალ ჩინებულ სწავლებათა შორის ერთ ჩინებულ სწავლებას გვაძლევს თუ შენ ნახე შენი ძმა რომელიც სოდავს აი შენი თვალით ხედავ რომ სოდავს ნუ კი განიკითხავ ასე იფიქრე ღმერთს რომ მადლი აეღო ჩემგან მე უფრო უარესი ცოდვებით დავეცემი ხოლო ყველაზე დიდ სიყვარულს ის ადამიანი აღწევს რომელსაც თავისი ძმა ებრალება და უყვარს მის სოდვით დაცემულობაშიც კი აი ყოველდღიურ ცხოვრებაში რა თქმა უნდა იგივე ოჯახის წევრების ურთიერთობას გულისხმობ იოლია შეყვარება ადამიანებისა როდესაც ისინი კეთილზნეობრივად ცხოვრობენ სიწმინდეში ცხოვრობენ ხო და ძნელია შეყვარება ადამიანისა მისი ნაკლოვანებებით მაგრამ ჩვენ ადამიანი უნდა მივიღოთ ისეთი როგორიც ის არის და უპირველეს ყოვლისა ვიღვაწოთ ჯერ საკუთარი თავი განვიკურნოთ ანუ ვისწავლოთ დირეების ანუ მორების ანუ დიდი ცოდვების ამოღება თვალთაგან ანუ ჩვენი სულიერი და ზნეობრივი ცხოვრებიდან და მერე ვასწავლოთ ეს სხვებს ადამიანი რომელსაც აქვს უამრავი ცოდვები და სხვის პატარა ცოდვებს განეკითხავს ბუნებრივია რომ ვერასოდეს იგი მშველელი ამ ადამიანისა არასოდეს არ იქნება და ვერასოდეს ვერ გახდება ძალიან ახლოს არის უფალი ჩვენთან და ჩვენ ახლოს ვართ მასთან რომ არადროს არ დაგტოვოს ჩვენ მადლის გარეშე არადროს არ დატოვოს საქართველოს მადლის გარეშე შეგვინდოს ყოველი შეცოდებანი ჩვენი დეფსიფინდაუნები შეუნდოს საქართველოს ყოველი ცოდვა ყოველი დაცემა ყოველი უარყოფა ყოველი უწმუნოება თქვენ იცით რომ ქართველი ადამიანი სიცოცხლეს წირავდა ტაძრებისა და მონასტრების დაცვისათვის სიცოცხლეს წირავდა რწმენის დასაცავად მაგრამ აი ეს მე-20 საუკუნე განსაკუთრებული საუკუნეა რომელიც წინააღმდეგობებით არის სავსე აი დადგა ისეთი დრო როცა ქართველმა ადამიანმა თვითონ დაიწყო გრევა ტაძრებისა და მონასტრების და ღმერთმა შეგვინდოს ვაპატიოს აი ეს ცოდვები ღმერთმა შეგვინდოს ურწმუნოება ჩვენი ერისა ღმერთმა შეგვინდოს გულფიცხელობა ღმერთმა შეგვინდოს ჭრობა ვარწლი შური რომელიც ჩვენ გვაქვს შევთხოვთ უფალს რომ შვიდობა სიხარული და სიყვარული სუფევდეს საქართველოში წმინდა სამებამ დალოცოს გაძლიეროს საქართველო და გაამთლიანოს საქართველო და ჩვენი ეკლესია წმინდა სამებამ მოაქციოს ყოველი განდგომილი სინანულით მოაქციოს რათა იყოს ერთი სამწყსო და უფალი ჩვენი იესო ქრისტე იყოს მწყემსი ჩვენი ღმერთმა დალოცოს საქართველო და გაამთლიანოს საქართველო ამინ